მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი გაშლები, საჯარო ტაროს საჯარო გაშლები, პირდაპირი ჩართვები. თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, ან პირიქით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. Დღეს მინდა შემოგთავაზოთ პროგნოზი ლენორმანისგან, თუ როგორი იქნება მომდევნო 30 დღე. Ერთი კვირა. თქვენი ნაბიჯები, თქვენი გადადგმული ნაბიჯები, რას მოგიტანთ ამ ერთი თვის მანძილზე? Ან ის ურთიერთობა, ვთქვათ, რაც არსებობს დღეს თქვენ ცხოვრებაში, როგორ წარიმართება? Ვნახოთ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც ვისაუბრებ. Ჩემი კრისტალები დავთო ცოტა აქეთკენ. Ამ კრისტალებს აქვთ თავიანთი ენერგეტიკა, ისინი არიან დამუხტული უნივერსალური ენერგიებით. Ისე იგი, ზოგადად როგორ ხედავს ლენორმანი, მოაპყარეთ ყურადღება, აბა აქეთ მოაპყარეთ ყურადღება. ზოგადად როგორ ხედავს ლენორმანი ერთ თვეს თქვენს ცხოვრებაში, თქვენს ცხოვრებაში როგორ ხედავს ლენორმანი ერთ თვეს, მომდევნო ერთ თვეს, 30 დღეს. ნახოთ აბა როგორ ხედავს. ერთი თვე, რომელიც დაკავშირებულია თქვენს ინტერესთან და ეს ინტერესი კი დრიალებს ოჯახზე, სახლზე, თქვენს ბედნიერებაზე, თქვენს ბედნიერ ცხოვრებაზე, თქვენს ბედნიერ მომავალზე. ძალიან კარგი არკანია, ძალიან მშვიდობიანი არკანია და იცით, აი ყველაფერი ბედნიერება არის, ახალი ამბები, ახალი კარგი ამბები. მოდით აბა შევხედოთ ახლა უფრო დაწურილებით. დაწურილებით როგორი იქნება ეს ერთი თვე თქვენს ცხოვრებაში და რო გაიშლება ორ ვარიანტად. ეს იყო პირველი ვარიანტის, აი ეს ლენორმანისგან ეს იყო პირველ ვარიანტს ეკუთვნოდა. ნახოთ. აბა ნახოთ როგორ ხედავს პირად ურთიერთობებს 30 დღის განმავლობაში, ერთი თვის განმავლობაში. აბა ნახოთ პირადი ურთიერთობები. პირადი ურთიერთობები. Პირადი ურთიერთობები თუ არ გადაიხედა, შეიძლება დასრულდეს, ჩემო კარგო. აბა ნახოთ, ნახოთ ეხლა როგორ ხედავს ეხლა ამ ეტაპზე თქვენს ურთიერთობას. ეხლა ამ ეტაპზე ხედავთ ერთად. კი ბატონო, გასაგებია. ერთად. აბა თვის ბოლო დღეები, თვის ბოლო რიცხვებში, აბა ნახოთ. Თვის ბოლო დღეები. Твис, ასეიგი, ბოლო რიცხვები, თვის ბოლო რიცხვები. Თქვენ ხედავთ აი ასე, თქვენს სურვილებთან და თქვენს ფიქრებთან, აბა საით მიდის ეს ფიქრები? ფიქრები მიდის აი ამ თქვენი პარტნიორისკენ და ისევ ამ ურთიერთობისკენ, მაგრამ აი ნახეთ რა ხდება. ნახეთ რა ხდება. რაღაც მოტყუებას აქვს ადგილი ვიღაცას, ვიღაცის მხრიდან. და აბა ვნახოთ, ვინ არის ეს? ვინ არის ეს? საიდან მოდის აი ეს მელაკუდა, რომელიც ასოცირდება მეტაფორულად, რა თქმა უნდა, ასოცირდება მატყუარა ადამიანთან. აბა ვნახოთ. ვნახოთ საიდან მოდის, აბა. საიდან მოდის? ოჯახთან დაკავშირებით, ჩემო კარგო, რასაც გეგმავდით თქვენ, ოჯახთან დაკავშირებით, ფუძესთან დაკავშირებით, აი იმედის გაცრუებები ჩანს. ნახოთ. შემდეგ ახლა ვაგრძელებ კიდევ, ვაგრძელებ კიდევ, ვაგრძელებ კიდევ აი აქ. ესე იგი, აქ ჩანს რაღაცა ჯამრთელი მიდგომა ამ საკითხთან დაკავშირებით.
სოციუმთან კავშირი, სოციუმით კავშირი, საზოგადოების მხრიდან და სოციუმიდან რა მოდის აბა? სოციუმიდან. სოციუმიდან გესმით მხოლოდ ლაპარაკი, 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 ჯორაობა, ჯორაობა, ჯორაობა და ინფორმაციები და აგრეთვე თქვენი დისტანციური უკვე, დისტანციური ურთიერთობა თქვენს პარტნიორთან, დისტანციური. ეს უკვე გადადის მიწერ-მოწერის ეტაპზე. Მიწერ-მოწერის ეტაპზე და რაღაც უკვე ურთიერთობის გარკვევის ეტაპზე ხართ გადასული. Მოდით ვნახოთ ახლა რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა თქვენ. Ეს ურთიერთობა თქვენ მოგიტანთ ზოგადად ბედნიერებას, სიხარულს, სიხარულს, რომელიც არც ისეთი, აი აქ არის ნიადაგს მოშორებული ყვავილები და ეს კი ნიშნავს ნიადაგს, რომ მოშორდება ყვავილები, ეს არ არის ხანგრძლივი, რაღაც ეს ბედნიერება ჩემოკარგო. აბა ვნახოთ შემდეგ საით მიდის ეს გზების გასაყარი, გზების გასაყარი. ანუ მე მგონი ხვდებით უკვე, როგორ განვითარდა ეს მოვლენები, ეს თქვენი ურთიერთობა, ეხლანდელი ურთიერთობა, როგორ ცხედავთ ხართ ერთად. შემდეგ თქვენი ყურადღება უკვე მიპყრობილია ამ ურთიერთობის შენარჩუნებისკენ, შენარჩუნებისკენ, ვინაიდან თქვენ გრძნობთ უკვე რაღაც ისე ვეღარ არის საქმე, ისეთი ერთგულება ვეღარ მოდის პარტნიორიდან, როგორც ადრე იყო და შეიძლება თავიდანაც არ იყო. ეს ეხება ფუძეს, ფუძეს თქვენ მოიაზრებდით ამ ურთიერთობას ოჯახის შექმნასთან, გესმით, რაღაცა სახთან, ოჯახთან, ბუდის შექმნასთან. Მაგრამ თქვენი ჯანმრთელი მიდგომა ამ ურთიერთობის მიმართ, ეხლა თქვენი ურთიერთობა გადადის სოციუმში, სოციალურ ქსელებში, სავარაუდოდ მიწერ-მოწერის ეტაპზე. ჩანხართ თქვენ დისტანციურად, აი მიწერ-მოწერა, მაგრამ ეს არ არის სასიამოვნო ურთიერთობა. ეს არის უფრო რაღაცა სიცივე, სიცგაცივება ურთიერთობის, გესმით, ორი ადამიანის, ორ ადამიანს შორის ურთიერთობა აღარ არის ისეთი. Da, თქვენი მიდგომა, აი ამ ფიქრობთ, დავრჩე თუ არა ამ ურთიერთობაში, დავრჩე თუ არა, ვიბრძოლო თუ არა ამ პიროვნებისთვის. Ну, რაღაცა პერიოდი კიდევ იქნება, რაღაცა იმედი და ბოლოს უკვე ჩანს გზების გაყრა, გზების გაყრა ამ ურთიერთობაში. Კიდევ გეუბნებით და შეგახსენებთ, რომ გაშლა არის საჯარო და ეს ვიდეო შეიძლება ნახოს 5000 ადამიანზე მეტმა გამომწერმა თუ სტუმარმა. Და ნუ წარმოუდგენელია, რომ 5000 ადამიანზე რეზონირდეს, ხო ესეა? Ამიტომ თქვენ თვითონ მიხვდებით, თქვენ თვითონ ვის სიტუაციასაც მიესადაგება. Შეიძლება ვიღაცის ეს მიუღებელი იყოს, ეს რასაც ახლა ვამბობ, მაგრამ ეს არის საჯარო გაშლა. Თქვენ თვითონ განსაჯეთ უკვე. ეს ხომ არ არის პერსონალურად აროს გაშლა, ხო? Personalurat aros gashla aris personalurat, rotsa adamianis shekitvebs gaamzadebs, shekitvebi aks momzadebuli tarosdan dasvals konkretul shekitvebs. Ai magalitad ras fikrobs es adamiani chemze. Rogor ganvitardeba chemi urtiertoba. Ra perspektiva arsebobs chveni ertat qopnis. Gesmit, ai es aris konkretuli shekitvebi. Da აქ როცა საჯაროთ საუბრობთ, ხო? აქ არის საჯაროობა. Მე არ ვიცი, მე თქვენ ვერ ხედავთ, გესმით? თქვენ ხართ ძალიან ბევრნი. Მე ვარ ერთი, ტაროც არის ერთი. აქ აქედან მოდის ინფორმაცია, რომელიც ნუ ვიღაცაზე რეზონირდება, გესმით? როგორც წერენ, ამბობენ, რომ ბევრი ამბობს, რომ აი რეზონირდა, რეზონირდა პირდაპირ ჩემზე ახდა ეს ინფორმაცია. Ძალიან კარგი, თუ ასე რეზონირდება საჯარო გაშლები თქვენზე. მეორე ვარიანტისთვის. მეორე ვარიანტისთვის მომდევნო 30 დღე როგორი იქნება თქვენთვის? Მომდევნო 30 დღე როგორი იქნება თქვენთვის? ხო, ლენორმან შევეკითხები, ძალიან მიყვარს აი ეს დასტა, ძალიან რაღაცნაირი კეთილი დასტა, კეთილი ინფორმაცია მოდის.
თუნდაც რაღაცა მოვლენები იყოს უარყოფითი, ხო? ზოგადად რაღაცა სიკეთის ინფორმაციაში ატარებს აი იმ ნეგატივსაც კი. აბა ვნახოთ მეორე ვარიანტისთვის. როგორ ხედავს მომდევნო 30 დღეს თქვენს ცხოვრებაში. აბა ვნახოთ. Მოაბღარით ყურადღება ვიღებ თქვენთვის. ნახეთ, თქვენ ხედავთ გაძლიერებულს, ჯამრთელს, მაგრამ ემოციებში მყოფს. გესმით? ემოციებში მყოფს, იმედიანად მყოფს და ვნახოთ ღმერთმა იმედი მომიგიშალოთ, შემოკარგო. ვნახოთ როგორ ხედავს ლენორმანი 20 მომდევნო 30 დღეს იმ ადამიანებისთვის, ვინც ახლა მიყურებს მეორე ვარიანტს. Meore variant, șeba, vnahot. Rugur hedas, uzdat, tres, meore variant, ia. Pirati urtier to bebi, vnahot. Pirati urtier to bebi. Ak chans, bednireba, da, pikri. Pikri am bednireba se. Vnahot, aba, rame smokweba dre, da dre smokweba rame. Modit vnahot. Როგორი დღე მოყვება აი ამ ღამეს, აი ამ ბედნიერებას. Პირადი ურთიერთობები, 30 დღის პროგნოზი. Პირადი ურთიერთობა. Რაღაცა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში, ჩემოკარგო, შეიძლება უკვე დამთავრდა კიდევაც და ვნახოთ აბა, სადაც რაღაცა მთავრდება, იქ იწყება კიდეც. Anu, ეს არის დაკავშირებული უფრო ახალ პერიოდთან, თქვენს ახალ პერიოდთან, რაღაცა იწყება თქვენს ცხოვრებაში. Აი, ამოვიდა კიდევაც. Რაღაცის დასაწყისი. Და აი ამ დასასრულს, ხო, აი რაღაცა რომ თავდება თქვენს ცხოვრებაში, ხო? Შეხვდით ძალიან ისე ლოგიკურად, ძალიან შეგნებულად, რომ აი თქვენ თითქოს იმსახურებთ აი ამის მერე რაღაც დიდ ბედნიერებას. Aba vnahot, ez bedinereba rastan aris dakavshirebuli. Ez aris bedinereba dakavshirebuli aim karmul ragats tsarsultan, rats tkven kondat, rats tkven gamoiaret. Sheilba itkvas ai amis shemdeg. Ez aris damsakhurebuli tkventvis bedinereba. Ekhla vnahot, ez bedinereba ras mogitand. Ras მოგიდათ ჩემო კარგო. Ბედნიერება, რომელიც დაკავშირებულია რაღაცა პრობლემის გადალახვასთან. Დიახ, თქვენ გადალახავთ რაღაცა პრობლემას და თქვენი გრძნობები ჩანს აქ, თქვენი სიხარული ჩანს აქ. Აი ნახეთ, და თქვენი ბედნიერება ჩანს აქ. Ესე იგი, აქედან გამომდინარე, შემიძლია ვთქვა, რომ აი მწარე წარე წარსულიდან თქვენ გადადიხართ ახალ ეტაპზე, მაგრამ აქვე არის გამაფრთხილებელი, რომელიც განიშნებთ, რომ თქვენ უნდა არ დაგავიწყდეთ, მოკლედ თქვენ არ დაგავიწყდეთ აი ეს წარე წარსული, რაც სულ რაღაცა ცოტა ხნის წინ შეგემთხვათ ამ პირად ურთიერთობებთან დაკავშირებით, ის ტკივილი, გესმით, რომ თქვენ არ უნდა დაგავიწყდეთ, ეს უნდა იყოს თქვენთვის გაკვეთილი და არასოდეს არ უნდა დაგავიწყდეთ. Აი ნახეთ პრობლემის გადასვლა, აბა ვნახოთ, აი აქ რაღაც ეს ჩანს ბარიერი, ეს არის წინააღმდეგობა. Ვნახოთ, აბა ვნახოთ ამ წინააღმდეგობიდან გამოსვლა. Აი ნახეთ წინააღმდეგობიდან გამოსვლა. წინააღმდეგობიდან თქვენ გამოხვალთ, როცა თქვენი გზები გაიყრება. გესმით? Აი ამ პრობლემიდან თავის დაღწევის საშუალება არის თქვენი გზების გაყრა. Თქვენი გზების გაყრა და თქვენი დამშვიდება და სიხარული და ბედნიერების შემოსვლას ერთი იქნება. Ერთად აეწყობა აი ეს ყველაფერი. Ეხლა მოდით დავსვათ აი ასეთი შეკითხვა.
Ehla davsvat aseti shegitva meore variantistvis, meore variantistvis minda aseti shegitva davsva. Ai am qvelaprdan gamomdinare, nu gasagebia akhali iqveba ragatsa tken tskhovrebashi, ragatsa bedinierebats chans im gzajvaredinze rom dadekit da ragatsa gza irchiet chans bedinieroba da sad miqavkhart am bedinierebas. Ai movida kidevat shegitva. Sait miqavkhart am bedinierebas. Aba vnakhot. Sad miqavkhart am bedinierebas. Vnakhot. Meore variantistvis. Sait miqavkhart am bedinierebas. Ai chemo kargo. Chans ojakhi, chans pulze, chans ojakhi shekmna, budis shekmna da bedinieroba. Qovel mkhriv. Vnakhot aba, es ari zalyan kargi argani da kidev tkveni ganzoba, mama valshi, tkveni ganzoba. Tkveni ganzoba asetia, rom tkven ai ragatsnairat tsarsulshi ushvebt am qvelapers da asuktavebt ai am tsarsulis mogonebebisgan qvelapers. Ukve dro aris rom gagzavnot qvelaperi. Ai es mtkivneuli, es tkivili tkveni sulieri tu sheilba fizikurits tkivilebi tsarsulshi. Da, ai nahet, tkveni bedinieroba, tkveni, da, am qvelapers, ai nahet, ai, bedinieri momavali, bedinieri momavali, chemo kargo, daba es, kidev dava zusto, rastan aris dakavshirebuli, es tkivilebi, ra tkma unda, es tkivilebi, sheidzleba dakavshirebuli iqos, fizikul tkiviltanats, fizikul tkiviltanats, tkveni gamojamrteleba chans. Gamoja, tkveni gamojamrteleba, tkveni kmaqopileba, amaze pikri, rom ai am qvelaper tavs aghzevt da itsit ra aris, ai nakhet, es aris simbolo qovelmkhriv tsarmatebis. Gesmit, qovelmkhriv tsarmatebis simboloa. Ai asetia meore variantis es pasukhi, tkvens tvalcin vighebdi arkanebs. Da, მიუხედავად იმისა, მეორე ვარიანტებს საუბრობ, მიუხედავად იმისა, რომ შიგადაში იყო ნეგატიური არკანები, მაინც ჯდებოდა და მაინც ზალავდა აი ეს პოზიტიური არკანები, აი ამ ნეგატიურ არკანებს. Ამ ნეგატიურ არკანსაც აქვს თავისი განმარტება და ის ჩვენ გვაწვდის ინფორმაციას, რომ თქვენ ყველაფრიდან აღწევთ ყველაფერ, აი ამ ცუდისაგან აღწევთ თავს. Da, hart up gamodihat ai am qvelaperi tsudisgan da negativuri informatsiebisgan gamodihat gamarjvebuli gazlierebuli bednieri tsarmatebuli ai es iqo meore variantis pasokhi chemokargebo da chven visaubrebt visaubret momdevno 30 dghis prognoze tken sinashi iqo patara lenormani da didi lenormani gamokhatit tkeni madlireba videos kvemot da like-ebit, moțonebit. Es madlireba auțilebelia tkventvis, chemtvis, tarostvis da taros arxistvis, taros arxis tsarmatebistvis. Video aktualuri ikneba qovltvis, rotsa mnakhveli nakhals mas. Ase rom minda gisurot bedinireba, kho martla gamoizeret taros arxi da shegaxsenet chems telefonis nomers. Visați mogesurve pe taroze personalurat informații gageba. Și gaxe în ce-mi telefonul nume scutiți hrați hra, huti șviti șviti, sami, otri sami. Tumța este informația video scuemutat țeria, da este aplicație vi țeria, s-a dat ce înșe gozleba, video zari s-a șoalebit, gavi s-a uprut, dat kventvis pira, dat kventvis gavșalot, taros carti. Ai asetii cu ce ne trebuie de rus gașla, sajaro gașla, minda gisurut bedinireba, jamteloba, tsarmateba, da, tsarmateba pirat schorebași, da, hutis paroloba, konodet, sruliet sakartvelos, chven, da, ailas, bedinireba v konodet, ce mu kargebo, da, ovel dilitrom gavihuizet, ai bedinieri kargi informația, kakve kos. Როგორც სოციალური ქსელებიდან, ასევე ტელევიზიიდანაც. Მომავალ შეხვედრამდე.